კიდევ სამშობლოს თვის დაუბრუნდა კიდევ 12 გმირის ცხედრის იდენტიფიცირება მოხდა და დაუბრუნდათ მათ ოჯახებს. ან მოხდება მათი გასვენება სამხედრო პატივით მათ სასაფლაოზე სამი ადამიანის გარდა, რომლებიც ოჯახებმა ისურვეს, რომ მათ საგვარეულო სასაფლაოზე მოხდეს მათი დასვენება. 12-დან 10 მამაკაცია, 2 ქალი და მათგან 11 არის სამხედრო პირი. მათ შორის არის მაგალითად ახალგაზრდა ბიჭი 18 წლის ბიჭი, რომელიც არაერთი ბრძოლის შემდეგ დაბრუნდა თბილისში. ბრძოლა მოიყვანა და ისე წავიდა ომში. სოლის მოყვენდან მეორე თუ მესამე დღეს რო არც ოჯახის წევრი არავინ არ იცოდა და სამწუხაროდ ამხრომით დაბრუნდა დღეს თავის ოჯახში. უნდა კიდევ უფრო პატივი მივაგოთ მათ ხსოვნას და ეს პროცესი, რომელიც არის დაწყებული, გრძელდება. აი ბოლო 2 თვის განმავლობაში 7 სამარხის გახსნა მოხდა აფხაზეთის ტერიტორიაზე, საიდანაც 25 გვამი არის ეგზუმირებული. ორი სამარხი აღმოჩნდა სამწუხაროდ ცარიელი, სადაც სავარაუდოდ ქონდა ინფორმაცია, რომ უნდა ყოფილიყვნენ ცხედრები არ აღმოჩნდნენ და აფხაზეთს გარეთ კიდე საქართველოს დანარჩენ ტერიტორიაზე ასევე 5 სამარხი გაიხსნა, სადაც 4-დან 18 მიცვალებულის ექსგუმირება მოხდა და მათი იდენტიფიცირებაც მალე მოხდება და ეს ადამიანების დაუბრუნდებიან ამ ოჯახებს, მათ შორის ნაწილი აფხაზური ეროვნების არის და დანარჩენები ქართველები. Thank you.